Everything happens for a reason. Ანუ ყველაფერი ხდება, ყველაფერს აქვს თავისი მიზეზი. ვიცი რომ არასოდეს არ გეცოდინება რა მოხდებოდა რომ თუ არ წადე. დავით გოგიჩაიშვილი 38 წლის 39-ში პროფესია ესე იგი ბანკები და ფინანსები 1 ინგლისური ენა და ლიტერატურა 2 ჟურნალისტიკა 3 ეს ბაკალავრები მედია მენეჯმენტი მაგისტრი და MBA ბიზნესის ადმინისტრირება მაგისტრი თავიდან ჩაობარე გეოგრაფია გეოლოგიის ფაკულტეტზე ძებნაძიების გეოფიზიკური მეთოდები იყო ესეთი სპეციალობა. ეკონომიკურ ფაკულტეტზე გადავედი ალბათ იმიტომ, რომ თითქოს და რაღაცა стереოტიპულად პარადიგმულად ეს სპეციალობა უფრო პერსპექტიულად მიიჩნეოდა ვიდრე ძებნაძიების გეოფიზიკური მეთოდები. Обнаружить надпись на металлической головке зажигалки «Крикет», которая нанесена специальным методом нанесения надписей на металлических головках зажигалок. Машина его могут периоды, когда сразу бывали самсахури, როგორც ასეთი არ ჩითავდა და მოკლედ რაღაცა ორი დიდის კატეგორია რო გამოყო იყო რაღაცა ძველი ბიჭების კატეგორია რომლებიც რაღაცა ქუჩაში და ბირჟაზე ატარებდნენ დროის ძირითად ნაწილს და კავენში ცოტა რაღაცა ჩვენს რაღაცა თითქოს ინტელექტუალურ საზრდოს თუ რაღაცა ჩვენს ესე იგი ამ ინტელექტუალურ ცნობის მოყარეობას თითქოს კავენი იყო მექანიზმი რომ ეს დაგვეკმაყოფილებინა და команда приобрела уже небольшой опыт игры высшей лиги. Итак, на нашей эстраде команда КВН Тбилисского государственного университета. Албат ყველაზე წარმატება იყო Юрмала. თუმცა Юрмаламდე რაღაცა ბევრი გზა ка დიდი გზა გრძელი გზა გავიარეთ ეს იყო რაღაცა კიევის ჩემპიონატი, უკრაინის ჩემპიონატი, ანუ დღევანდელი პრემიერ ლიგა რაც არის, ანუ პირველი ლიგა რომლის ჩემპიონებიც გავხდით, ანუ ესე. Люди, вы думаете, что мы правда такие? Да вы что? Танцпледის რომ იუ ყავენში განსაკუთრებით იუმორია უფრო მთავარი ვიდრე რაღაცა სასცენო ლამაზი სანახაობები. Выступать на фестивале или петь всеми вами любимую песню Сулико? Нет. Дела у нас тут. მერე იყო რაღაცა პრემიერ ლიგის ჩემპიონები გავხდით იქ უკვე რუსულად ეს უკრაინაში ხდებოდა და მერე უმაღლეს ლიგაში არ მახსოვს მეოთხედ ფინალამდე მივედით თუ რაღაცა მაგრამ ნუ მუსიკალურ ფესტივალზე იურმალაში ორჯერ ჩავედით პირველ ჩასვლაზე ვერაფერი ვერ მოვიგეთ და მეორე ჩასვლაზე მოვიგეთ რიგით მეორე პრიზი რა ჩორნიკი ვინს ეძახდნენ და ეგ მოვიგეთ. Проголосовали за Грузию. რადიოს ხუთით მუშაობდი და მქონდა 30 მანეთი ხელფასი. ბანკში მუშაობდა მქონდა 80 მანეთი ხელფასი. ანუ ეს 80 მანეთი როგორი ფულიანი ტიპი ვიყავ, იცი, რაღაც ჩემ ჯგუფელებს ხინკალზე უპატიჟებდი ხოლმე და რაღაც ესეც. დაფასებული კაცი ვიყავ მოკლედ და როდესაც უკვე დადგა დროის თვალსაზრისით იმაზე შეკითხვა რომ უნდა რომელი ერთი უნდა ამერჩია. ავირჩიე რადიო 105 მაშინ. ბევრისთვის გასაკვირი იყო ეს არჩევანი, იმიტომ რომ იქ კაცო მეტი ფული გაქვს და აქ მაგრამ რაღაცა
ესე ჩავთვალე რომ ჩემს პიროვნებას უფრო ეს უფრო ესადაგებოდა მაშინ რომ არა ეს არჩევანი ალბათ დღეს არ ვიქნებოდი მედია მენეჯერი თუმცა არ ვიცი თქო შეიძლება მე მაინც ჩამებარებინა მედია მენეჯერი მასკი ლამნაი არ ვერი valuable people in every field. Maskis programas rat chexeba pirvel tsels shevitane sabutebi da uari miuge, meore tsels shevitane sabutebi da uari miuge da mesame tsels chemi azrit da svatashevs gonia ro makedan daiqo chemi midgoma. Uzet ragatsa chemi piradi samarkoni shani tu rada varko arvitsi da davinaxe miwageni imashi ro ყველა წესს აქვს გამონაკლისი და საერთოდ გამონაკლისები ადასტურებენ წესების არსებობას. იმიტომ რომ აი მასკის აპლიკაციებს მახსოვს, როცა ვავსებდი, მიმყვებოდი პროცედურებს რა, აი როგორი პროცედურებითაც იყო მოთხოვნილი, ისე ვავსებ. თითქოს ყველა კრიტერიუმს ვაკმაყოფილებდი, მაგრამ პასუხი არ მომდიოდა. და მესამე წელს ბოდიში ამ სიტყვაზე, მაგრამ დავიკიდე და ვთქვი, რომ აი მოდი დავანახებ ამ ხალხს ჩემს განსხვავებას სხვების მიმართ. და სამოტივაციო წერილი გავაკეთე ასეთი რა, ნაცვლად იმისა, რომ რაღაცა კონკრეტულ კითხვებზე მეპასუხა, რომ რატო უნდა ამირჩიოს მასკის პროგრამა მე და არა სხვა. გავაკეთე ესეთი რაღაცა, რომ დავწე ესეთი კითხვა, რომ რატომ უნდა აირჩიოს გოგი ჩაიშვილი მასკის პროგრამამ თავის ერთ-ერთ მონაწილედ. და ჩამოწერე სავარაუდო ვერსიები რა, ზოგი სასაცილო, ზოგი ისეთი რვა, ესეც ცოდნია, ესეც გაკვირვებას რომელიც გამოიწვია და მაგალითად რაღაცა რა სიტყოდა ამაზე რონალდ რეიგანი, მაგალითად რა სიტყოდა ამაზე ბილ გეიტსი, რა სიტყოდა ამაზე რაჯივ განდი და ეს რაღაცა ესეთი ტიპისის და მართალი გითხრა, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო დარწმუნებული ვიყავი, რომ ამაზე უფრო მეტი შანსი იყო, რომ უარი მომსულო და ვიდრე წინა ორ აპლიკაციაზე, მაგრამ გონი რომ გაჭრა ამან და ჩემი აზრით ეს იყო გადამწყვეტი იმაში, რომ რატომაც მივიღე დადებითი პასუხი. Welcome to Ohio University. If this is your first time seeing our campus, გამიჭირდა ის, რომ ვნახე, რომ ხალხი, რომელიც ჩემთან ერთად სწავლობდა, იყვნენ გაცილებით ჩემზე, აი, ეს რა ქვია, MTV-ის პროგრამინგ დირექტორი იყო ჩემი ჯგუფელი, მაგალითად, რომელიც აკეთებდა მაგისტრის, მასტერს მედია მენეჯმენტში. PBS-ის CFO ფინანსური სამსახურის უფროსი და ესეთი ხალხი და უცებ მე, იცით რა, მე რაღაცა რადიო 105 და იცით ოქტაგონი მიმყავდა, ეს მახსოვს, რომ თავიდან რაღაცა სტრესის ის იყო, რომ თითქოს რაღაცა ერთი დეპარტამენტის ბიუჯეტი თითქოს, რომლებსაც ეს ჩემი ჯგუფელები და ეხლა უკვე აწ უკვე მეგობრები ხელმძღვანელობდნენ, რაღაც საქართველოს ბიუჯეტის ტოლი იყო. ეგ მახსოვს, რომ გამიჭირდა. თუმცა მე გამოვნახე პირიქით, რომ ეს მათთვისაც კი რაღაცა ის იყო, რა ქვია, კარგი დამატება, როდესაც აი ესეთი ეგრეთ წოდებული რაღაც entrepreneurial ქვეყნიდან ჩამოსულმა ადამიანმა რა შეიძლება შემატოს მათ იმ რაღაცა დისკუსიებში, რომლებიც ქონდა ხოლმე. ამას რომ მივხვდი, რომ მე მათთვისაც სასურველი კადრი ვიყავი, მე უკვე თითქოს გამიადვილდა. პირველ დავალებაში ამერიკაში, სულ პირველ დავალებაში მივიღე 18 ქულა. 25 ქულა იყო მაქსიმუმი და მივიღე 18 ქულა და დამემართა სტრესი რა. ვფიქრობდი, რომ რა გინდა აქ, რატო ჩამოხვედი თუ არ უნდა ისწავლო. რაღაცა თვითგვემა დამემართა რა, სირცხვილი და შეგირცხვეს ნამუსი და ესეთი ფიქრები მომდიოდა. და ეხლა დამაინტერესა სხვებმა რა ნიშნები მიიღეს. ავდა ერთი ჯგუფელი ფუთუთ ვიჯანარქო, რომელიც არის ჩემი ინდონეზიელი ჯგუფელი. და ფუთუთთან გავბედე და ვკითხე, რომ მეთქი შენ რა ნიშანი მიიღე. და ფუთუთმა მითხრა, რომ 20 ქულა მივიღე და ამას დამემართა უარესი. და მოკლედ მეორე დავალებაში ამან მომცა ის იმხელა ბიძგი, რომ რაღაცა ხამეებს ვათენებდი მახსოვს და მოკლედ მეორე დავალებაში მივიღე 25. და სემესტრი როცა დამთავრდა,
მე და ფუტუთი და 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 მეგობრიც მე ფუტუთსაც ვეუნები რომ მეთქი აი გახსო შე რომ მითხარი რომ პირველ დავალებაში რომ 20 ქულა მიიღე მე მეთქი 18 მქონდა მიღებული და შე რომ მითხარი 20 მიიღე და შენ ხარ მეთქი ჩემი ცხოვრების мотиватор. Да путутам მითხრა რომ ნა მთელი სემესტრიაო ბრწყვენოდაო შენთვის, იმდენდა დავამის თქმა შენთვისო. ესე იგი, იმდენად ბრწყვენოდაო პირველ დავალებაში მოკლედ 18 მქონდა მიღებულიო და იმდენად ბრწყვენოდაო ამისი რომ აი ესე წამოვწდაო რომ 20 მივიღეო. და მოხარი ჯიგარი ხარ ფუტუთ, იმიტომ რომ შე რო გეთქვა რომ 18 მივიღე, შეიძლება დავწყნარებულიყავ და მეთქა აა მოხდა ახლა და ამანაც 18 მიიღო და დიდი განგაში არ არის ასეთი. Nino as the TA for this class, but a good friend of mine, all the way from Georgia. This is David, I know I can't pronounce your last name. This is David. ერთი კლასი მქონდა ლექცია executive producer ეგეთი სადაც იყო ჩამოსული visiting professor იყო ვინმე ქალბატონი Jennifer Lawson რომელიც არის PBS-ის ქსელის პროგრამინგისა და მარკეტინგის შეფი და მოკლედ ის გვიტარებდა ლექციებს და ბოლოში მქონდა დავალება ბოლო ამ კლასის ბოლო დავალება იყო პროექტი რა უნდა დაგეწერა ან ტელეპროექტი ან მედია პროექტის პრეზენტაცია უნდა გაგეკეთებინა რა ინდივიდუალურად და მე გავაკეთე ესეთი რაღაცა ამ პრეზენტაციაში რომ აი მე ვთქვი რომ ჯეი ლენოს და ლეთერმანის ანუ პროფესორ ჯონი კარსონის ამერიკულ ფორმატს მეთქი წავიღებ და გავაკეთებ საქართველოს. Coming up later on the Tonight Show starring Johnny Carson. It's a battle of wit with Johnny and Bob Newhart. I know you were sitting back there screaming your head off watching me die. That's right. That's right. Right? Right. There's nobody does it better. I'll tell you. And მოეწონა ამ ჯენიფერ ლოსონს რომ მითხრა რომ მოკლედ ჩემი მეგობრები NAB არის National Association of Broadcasters მაუწყებელთა ნაციონალური ასოციაცია ამერიკის და იქ რაღაცა კონკურსია მოკლედ და ძალიან მინდაო რომ ეს შენი პროექტი იქ გავიტანოთ რაღაცა შესწორებები გავაკეთოთ და მოკლედ NAB-ში ამ პროექტმა გამოიმარჯვა ამერიკის მასშტაბით შესულ 300 პროექტ შორის გავიდა საუკეთესო 15-ში. და ეს საუკეთესო 15 პროექტი NAB-მ დააფინანსა, რომ ესე იგი რაღაცა პრაქტიკული განხორციელებისათვის. და შესაბამისად NAB-ის შემდეგ მოხდა NBC-ში წასვლა, რომ აბიძია ისწავლე ფორმატი და ჩვენ მოგცემთ უფლებას, რომ ეს ფორმატი გააკეთო თუ ამ პროექტმა, ანუ შენმა ამ წამოწყებამ თუ ამ პროექტმა გაამართლა, როგორც NBC-ში, ასევე NBC-ში. ეს სტაჟირება რო არ ყოფილიყო, ვერ შევქმნიდი იმას, რასაც მე დავიწყეთ ხანდი შოუს ფორმატი და მე სხვადასხვა ფორმატები მივამატეთ. ანუ 2003 წელს ჩამოვედი და ვიტყოდი, რომ ჩამოვედი, მთავარი მამოძრავებელი ძალა ჩამოსვლის იყო ეს პროექტი. კონდა შემოთავაზება ამერიკაში დარჩენის რაღაცა ვაშინგტონში, DC-ში, რაღაცა ჟურნალისტურ ასოციაციაში, იქაც რაღაცა პატარა სტაჟირება გავაკეთე და შემეძლო რომ რაღაცა მეცხოვრა DC-ში, მქონოდა 75000 დოლარი წელიწადში, რაღაცა ესე ჯანდაცვის პაკეტი, ანქანის დაზღვა, ასე შემდეგ რაღაცეები, მაგრამ რაღაცა ეს იმდენად ის იყო და თან ეს პროექტიც რომ იქ NBC-ში დამბაგაკეთებული მქონდა რომ მოკლედ მეთქი მინდა რომ ჩავიდე. მამა ჩემი ფსიქოლოგია და მახსოვს რომ დღიდან ჩემი რაღაც ჩამოყალიბებისა მასთან მაქვს ხოლმე ესეთი საუბრები სიღმისეული და მისთვის ცოტა ძნელი იყო ამის თქმა ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემი ძმა ცხოვრობს მექსიკაში. უნივერსიტეტში პროფესორია და იქა ორი ცოლი მოიყვანა და ორი ბავშვი ყავს და მოკლედ იქ ცხოვრობს. მამა ჩემო მაინც მითხრა რომ იცი რა, აქო ახლა შენ უკვე შენ იმ ხელა განათლება და გამოცდილება გაქვსო რომ აქო შენ იმ სამსახურსო რომელიც შენ გინდაო აქო ალბათ ვერ შევიო. ხო და ამიტომ ალბათ დარჩებიო. ხო და არა მეთქი, არა, უნდა ჩამოვიდე თქო ესე გადაუწყვიდე თქო. ესე გადაუწყვიდე მეთქი. ხო და რა უნდა გააკეთო თუ ისეთ სამსახურს ვერ შევი რომელიც მინდა. მითხარი უნდა შევქნა ისეთ სამსახურს რომელიც მე მინდა და პირიქით დავასაქმო სხვები. რო ჩამოვედი
არა მარტო ეროსი იყო, ვისაც შევხვდი ამ პროექტზე, შევხვდი იმედსაც, პირველ არხსაც და რუსთავიორსაც. რუსთავიორში უბრალოდ მართალია გითხრათ, დავინახე რაღაც ამერიკული ფასეულობა საქმის კეთების რა. ყველაზე კარგი ინდიკატორი ტელევიზიაში რომ შედიხარ და აკეთებენ თუ არა საქმეს, ეს არის სასადილო. როგორც კი შედიხარ სასადილოში, იქ ხედავ აი ეს ტელევიზია რა არის. მაშინ 2003 წელს რუსთავიორი სასადილოში რომ შევედი, ეს ემოცია მახსოვს ახლა, რომ თითქოს ამან გადამაწყვეტინა, რომ რუსთავიორთან ერთად გავეკეთებინა, იმიტომ რომ აი შემოდიოდნენ ეს ესენი რა ქვია ჟურნალისტები, ნიუსების ჟურნალისტები და საჭმელადაც კი არ ეცალათ. პირველ გადაცემაზე რა თქმა უნდა ნერვიულობდი. პირველი გადაცემის ჩაწერაზე მართალია გითხრა, იმდენი არ ნერვიულია, რამდენიც უკვე ეთერში როცა გავიდა, იმიტომ რომ ხო წინა დღეს ვიწერდით ხოლმე. აი ეთერზე უკვე ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ ეთერით უკვე გადიხარ რაღაცა ფართო მაყურებელზე და არა დაუშვათ სტუდიაში დამსწრე 150 ადამიანზე და ეთერზე მახსოვს რომ ნერვიულობდი, მაგრამ რაღაცა იმდენად დადებითი იყო მეორე გამოხმაურება, რაღაცა ტელეფონო ზარები და მესიჯები და ასე შემდეგ, რომ უკვე მივხვდი რომ დავწყნარდი, მივხვდი რომ ამ მაყურებელმა ეს ფორმატი მიიღო. Ну, არსებობდნენ ადამიანები, რომლებიც ესე იგი ჩვენი აზრით რა თქმა უნდა გენიალური სტუმრები იქნებოდნენ ღამის შოუში, მაგრამ აი ხა მინდა გთხო რაღაც ფორმით მე მგონი მომეცა შესაძლებლობა, რომ ისინი რაღაც ფორმით მაინც ღამის შოუს სტუმრებად წარმოვიდგინო. აი ჩვენ გვიყვარს ხოლმე რაღაც უცხოური, აი ყურე სიტყვაშიც არის ლინგვისტური წიახსვლა რო გავაკეთოთ, საუცხო ქართულ ენაში არის კარგის სინონიმი. და რაღაცა აი უცხოური რო იყო ამ ფორმატში, ეს თითქოს კი არ აკნინებდა ამ ფორმატს, არა პირიქით რაღაცა დადებითს მატებდა. და ხო, მახსოვს რომ მე ძალიან დავწყნარდი, იმიტომ რომ აა ოკეი, ესე იგი ეს ფორმატი ამართლებს, ესე იგი ამ ფორმატის სხვა კომპონენტებიც გაამართლებს, მე რაღაცა ჰედლაინები, მე რაღაცა სტუმართან ესეთი ტიპის საუბრები, მე რაღაცა მუსიკალური ნომრები, მონოლოგის ეს ფორმა, რომელიც მართლა სიახლე იყო. პატარა ესეთი გრაფიკი კი არა, არაფერი ისეთი რა, რაც სითხე შეიძლება რაღაც ასე მოგ რაღაცა თემზე მოიტანა და დავხედე და ლიმონი თო ლიმონი რა ტიჩო დედაშენ ძიაუჟავდა თუ ყოველთვის ვცდილობდით რომ პოლიტიკურ ხუმრობებში განსაკუთრებით ყოფილიყავით მიუკერძოებელი ერთ-ერთი რაღაცა გაკვეთილი თითქოს რაც ჩვენი ამერიკელი კონსულტანტებისგან მახსოვს ეს არის რომ განსაკუთრებით ცოტა პოლიტიკოსებზე ამბობ ხუმრობას, ანუ გაპირობნებულ ხუმრობას, რაცაც ამბობ, რომ აი ამ და ამ ადამიანმა განაცხადა ეს და ეს და ამაზე მე აყოლებ ხუმრობას. ძალიან ადვილია და ძალიან ესეთი ცდუნება გაქვს, რომ ესე ისეთ სიღრმეებში ჩახვიდე, რომ რაღაცა დაამციო, რაღაც აი უარყოფითი, თუმცა ეს იქნება რაღაცა ძალიან სასაცილო შეიძლება იყოს, მაგრამ შესაბამისად ეს რაღაცა მახსოვს, რომ ყოველთვის მკაცრად გვქონდა და მკაცრად გვაქვს, რომ ეს ხუმრობა არ იყოს ღირსების შელახვა. ეს ხუმრობა არ იყოს დამცირება. ეს ხუმრობა არამედ უფრო იყოს რაღაცა რეალობის ასახვა იუმორში. როცა ღამის შოუს ვაკეთებდით, გვყავდა სცენარისტების რამდენიმე კატეგორია. სცენარისტები, რომლებიც ძალიან კარგ ხუმრობებს წერდნენ ღამის შოუს მონოლოგისთვის, ან სტუმრების ბლოკისთვის, ან სხვადასხვა რუბრიკებისთვის. მაგრამ გვყავდა კატეგორია, რომლებიც ესე იგი უფრო თავიანთი საშემსრულებლო ნიჭით უფრო გამოირჩეოდნენ ვიდრე ხუმრობების წერით. და ჩვენ მქონდა არჩევანი, რომ ეს კატეგორია არ უნდა გაგვეშვა სამსახურიდან, იმიტომ რომ არ იყვნენ პროდუქტიულები ღამის შოუს ფორმატისთვის, ან რაღაცა ფორმატი მოგვერგო მათზე. და ერთ-ერთ წასვლაზე მახსოვს ამ ერთ-ერთ ზაფხულს, როცა მაშინ უფრო ხშირად დავდიოდი ერთ-ერთ ზაფხულს, როცა ჩავედით ამერიკაში, მაშინ რაღაც ჩვენს კონსულტანტებთან საუბარში დაიბადა ეს იდეა, რომ აბა ეხლა იგივე ფორმულით რა ღამის შოუს ფორმატი გადმოვიტანოთ, იგივე ფორმულით ხო არ გადმოვიტანოთ SNL-ის Saturday Night Live. და თქვით, რომ აუ რა მაგარი იქნება, რაღაცა დავწერეთ ესა, სტრუქტურა, პროექტი, ასე შემდეგ და მოკლედ ჩამოედით და გავაკეთეთ. და შაბათის შოუ გაცილებით მასობრივი რაღაც ვერ შევადარებ, იმიტომ რომ სხვადასხვა დროს დაიწყო, მაგრამ შაბათის შოუს
გაცილებით მაღალი რეიტინგი ქონდა თუ არ ვწდები ვიდრე ღამით. ცოცხალი შოუ ეს იყო ჩემი აზრით შეცდომა. ცოცხალი შოუ ჩვენ არ უნდა გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ ფაქტურად ერთი გავაკეთეთ ის, რომ გავცვითეთ ეს პერსონაჟები, რომლებიც ჩაბათის შოუში წავდნენ. და ქოქილები ეგრე რომ ვთქვათ და მეორე თვითონ ცოცხალი შოუ არ გამოგვივიდა იმდენად მრავალფეროვანი როგორც ჩაბათის. რუსთავი ორიდან ისეთ იძულებულები ვიყავით, რომ სხვა ტელევიზიებისთვის მიგვემართა. იმიტომ რომ რაღაცა მოკლედ ჩვენ შორის მოხდა ამ გუნდს და რუსთავი ორის მაშინდელ მენეჯმენტთან მოხდა რაღაც ისეთი, რომელიც დღესაც კი არ გაგვნელებია. მე პირადად არ გამნელებია რაღაც ეს დაკავშირებული რაღაც ადამიანურ გულის ტკივილთან და რაღაცა ისეთი სახის რაღაცასთან, რომელიც არ გავიწყდება. ღამის შოუს ახალი წამყვანია ვანო ჯავახიშვილი. და ჩვენი ის იყო, რომ იცი რა, აი გავაკეთეთ ახლა ღამის შოუს ფორმატი გაგვიკეთებია, შაბათის შოუს ფორმატი გაგვიკეთებია, რეა ბიზნეს რეალიტის გაგვიკეთებია და ახლა მუღამი გვაქვს, რომ გავაკეთოთ სიტკომ. და იმედთან მოლაპარაკებები იყო ესეთი, რომ იცი რა, ღამის შოუს ფორმატი გვინდა ახლა რა თქმა უნდა. ჩვენ ალბათ რომ ჩვენ არ გვინდა რა ეს ღამის შოუს, უკვე გაკეთებული გვაქვს და რაღაცა უკვე ნაცადია და ვიცით როგორ კეთდება და შედეგებიც ვიცით და ასე შემდეგ. მოკლედ იმედთან მოლაპარაკებები ბოლოს მივიდა იქამდე, რომ კი ბატონო, ხო, კაი, გააკეთეთ სიტკომი. ოღონდ ესე იგი ამ სეზონის მერე ერთ სეზონი რო გავა, მე ხო დავამატებთ ღამის შოუს ფორმატს. ანუ ფაქტურად მათთვის ისევ ღამის შოუს ფორმატი იყო სასურველი. და თითქოს ეს აი ჩვენი мотиваცია დააკმაყოფილეს ამით, რომ სიტკომი გაგვეკეთებინა. წავედით ასევე ჩვენ ძმებ კონსულტანტებთან და დახმარების ხელი გამოგვიწოდეს. ფრენცის მაგალითი რო ავიღოთ, ფრენცი იყო 11 სეზონი ეთერში და იყო კვირაში ერთი სერია 26 წუთიანი ფორმატით. ჩვენ ვაკეთებდით შუაქალაქის კვირაში ორ სერიას და სერიების ქრონომეტრაჟი იყო 40-დან 45 წუთამდე. პირველივე შეხვედრაზე ეს კონსულტანტებთან რო ვთქვით, 12 კონსულტანტი გამარჯობა, ჩვენ გვინდა სიტკომის გაკეთება, ოღონდ კვირაში ორი სერია და 45 წუთიანი, 12-დან 6 წავიდა, ადგა და წავიდა, რომ ჩვენ რა უნდა გასწავლოთ, გიჟები ხართ, ბიზია თქვენ. და ჩვენ არ გვინდოდა რომ ფრენცი გაგვეკეთებინა და ფრენცი გვეყიდა ესე იგი სცენარი და ამის ადაპტაცია გავუკეთებინა, იმიტომ რომ ამბობდით რომ აი ქართული უნდა გავაკეთოთ. ან შესაბამისად ჩვენ რაღაც ფორმით თითქოს შევცვალეთ სიტყვა ფორმატის მნიშვნელობა სიტკომში. ჩვენ ვისწავლეთ პროდაქშენი, ჩვენ ვისწავლეთ პერსონაჟების განვითარება, ჩვენ ვისწავლეთ ჩაწერა, ანუ ხალხის წინ ჩაწერა და მეორე პრომოირების სტრუქტურა, ეთერში გასა, ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ვისწავლეთ და მეორე ვთქვით რომ ოკეი, წავალთ ახლა ჩვენ ჩამოვედით მეორე თბილისში და უკვე ვიფიქრეთ ქართულ პერსონაჟებზე, იმიტომ რომ ის ფორმატი რო გაგვეკეთებინა ჩვენ არ გვეყოლებოდა ისეთი ეგრეთ წოდებული ქართველი პერსონაჟები, როგორიებიც იყვნენ ირაკლი ჩხეიძე, დები გლონტები არ გვეყოლებოდა და ასე შემდეგ. ღამიშო სტუდიის საამაყოდ შეიძლება ითქვას, რომ კანში ერთ-ერთ პრეზენტაციაზე, მოკლედ ფორმატების პრეზენტაციებზე აღნიშნავენ, რომ სიტკომის ადაპტირების ფორმულა ღამის შოუ სტუდიამ გააკეთა ინოვაციური. შუა ქალაქით ყველა რეკორდი მოხსენით, იმიტომ რომ საერთოდ სიტკომის ფორმატის life cycle, სიცოცხლის ციკლი არის 3 სეზონი. საშუალოდ რა, ზოგი 5, ზოგი 1. ხო, როგორ ხარ? რა ვიცი, მეც კარგად. ხო, ვმკვიდრდები ბიზნესში. შუა ქალაქშის კასტის შეცვლა გამოწვეული იყო ზუსტად იმით, რომ ჩვენ უკვე მე-11 სეზონში უკვე იმდენად ამოვწურეთ პერსონაჟები, იმდენად ამოვწურეთ სიტუაციები, რაც ამ ძირითად 8 პერსონაჟის გარშემო შეიძლებოდა რომ განვითარებულიყო, რომ აი ფოკუს ჯგუფებს რო ვაკეთებდით, უკვე გვეუბნებოდნენ რომ აი ცი რა, უკვე ხვდებით გლონტი, თამარ გლონტი რო შემოვა, რა სიტყვის უკვე ვიცით.
ამ იმის რა ქვია ირაკლი ჩხეიძის ბუჰეჰეჰე მხოთ ვინიც აიღო და რაღაც მოკლედ ისეთი რაღაცა იყო რომ ჩვენ ვეღარ ვაკვირვებდით მაყურებელს რა ამ პერსონაჟებით იმიტომ რომ გამოიწურა 11 სეზონი რა თქმა უნდა და მოკლედ ქონდა ეს პრობლემა რომ ერთი რომ გვეთქვა რომ მორჩა შუა ქალაქში დამთავრდა ან გაგვეგზელებინა და უშოთ სხვა კასტით ну авирჩიეთ რომ გაგვეგზელებინა რამდენად ეს იყო შეცდომა მართალი როგორც არ ვიცი ის რომ კასტი უნდა გამოგვეცვალა ეს ფაქტი იყო იმიტომ რომ მაყურებელი ჩვენზე გვიან არ გვინდოდა რომ იმყვდარიყო წვლილების საჭიროებას ფაუნდა თაეცა რეიტინგი შუა ქალაქის ახალი შუა ქალაქის შემთხვევაში დაეცა. რბილად რო ვთქვა დაეცა და კაცრად რო ვთქვა ძალიან ცუდი რეიტინგი ჰქონდა. შემდეგ უკვე დავიწყეთ ახალი ეს ჩვენი ამბავი, რომელიც თქვით რომ ეს შუა ქალაქის სახელი და ესე იგი ამ პერსონაჟი ბაჩო ქაჯაეს ლაშას პერსონაჟი იყო რომელიც შევინარჩუნეთ რომ ეს თურმე დააყავდა და დიშვილ და ასე შემდეგ პირიქით ხელს ხوار გვიშლის და ვამბობდით რომ ჩვენი ამბავი საერთოდ ახალი ამბავი დავიწყოთ საერთოდ ახალი პერსონაჟები და ასე შემდეგ ჩვენ ამბავს გაცილები კიდე უფრო დაბალი რეიტინგი აღმოაჩნდა ვიდრე შუა ქალაქში იმ გაგძელებას იმ კუტს რა თუმცა ახლა ვაკეთებთ 10 წლის შემდეგ. მართალი გითხრა, როგორც კი ვთქვით, ერთ-ერთმა ჩვენგანმა თქვა, რომ მოდი შუა ქალაქში ხوار გავაკეთოთ, ყველანაირი რეაქცია რაც შეიძლება ამას ახლდეს თან. მოიცა ბიჭო დებილობა. მოიცა ესე რომ გავაკეთოთ, აი ყველანაირი 1000 სახეობის რეაქცია გავიარეთ. ერთმანეთში. მაგრამ მე რა გზაც გამოძებნეთ, ჩემი აზრით რისკ ფაქტორს ამცირებს რა, იმიტომ რომ ვაპირებთ რომ ესე იგი TV11-ის ფორმატში ვაპირებთ რომ თითო ის ძველი მსახი ან მოკლედ 10 წლის შემდეგ თუ იგივე გავაკეთეთ მოკლედ ეს რო იყოს ჩხეიძეების ოჯახი და გლონტების და რომ გლონტები რო შემოდიან და სულ გააქვთ რაღაცეები ამა ირაკლი რო ესეთია და სულ გოგის ელაპარაკება და დათო რო შემოდის და ოცილარი მომენტი თუ იგივე გავაკეთეთ რა თქმა უნდა ეს იქნება სუპერ დებილობა და შეცდომა მაგრამ როგორც მოვიფიქრეთ რომ გავაკეთოთ, ანუ 10 წელი გავიდა და ყველა რაღაცა სხვა მიმართულებით წავიდა და ამათი თანხვედრის წერტილები ეხლა რა არის, ჩემი აზრით რისკ ფაქტორი გაცილებით შემცირებულია და თითქოს ამითი პირიქით ვამართლებთ იმ მოლოდინს რაც არის, რომ აუშუა ქალაქში ახალი იწება ვაიმე რა მაგარია. გოგონა გარეუბნიდან ასევე იმდენად განსხვავებული ტიპის სერიალი იყო ჩვენთვის, რომელიც როგორი ტიპისაც მანამდე გაკეთებული არ ქონდა, ხო? ჩვენ მქონდა შოუები გაკეთებული, სიტკომი, მაგრამ ესეთი ნახევრად დრამა, ნახევრად სიტკო, სინგლ კამერა, ანუ ერთი კამერით, ანუ კინოსავით გადაღებული სერიალი გადაღებული არ ქონდა. სერიალის კეთებისას რამდენიმე ფორმულაა. რამდენიმე ძირითადი ფორმულაა. ხა ყველა სერიალი რო აიღო, ყველა რაღაცა რამდენიმე კატეგორიაში შეიძლება განათავსო. ერთ-ერთი ძირითადი ფორმულაა, რაც ფილმებიც ძალიან ხშირად გვინახავს, არის ეგრეთ წოდებული Cinderella story. კონკიას ფორმულა, ესე რომ ვთქვა. და რა თქმა უნდა, აგლიბეთიც ერთ-ერთი ესეთი კონკიას ფორმულით გაკეთებული სერიალია. ჩვენი мотиваცია მანდი იყო, რომ სცენარი სულ სხვანაირად უნდა დაწერილიყო, გადაღება სულ სხვანაირად უნდა მომხდარიყო და ასე შემდეგ. და მოკლედ ვთვლი, რომ გოგონა გარეუბნიდანაც ასევე კაკაბა იყო მაგის ამ პროექტის მამოძრავებელი ძალა. ვთვლი, რომ გოგონა გარეუბნიდანაც ერთ-ერთი highlight-ი არის ჩვენი სტუდიის შემოქმედებაში. რეიტინგების თვალსაზრისითაც რა თქმა უნდა. TV11-ის პროექტიც ესე გაჩნდა, როგორც რომ აი ეხლა რა ვქნათ. ეს გავაკეთეთ. აი ხა ჰა, შემდეგი რა არის? შესაბამისად ეხლა რომ მკითხოთ შემდეგი რა არის, TV11-ის შემდეგი რა არის, არ ვიცი. თუმცა ეხლა TV11 არის ჩვენი შვილი.
რომელსაც ვზრდით რა და გეთანხმები რომ სვანაირი არის იმიტომ რომ ჩვენ აბა ესე ვერ ვაკეთებთ ისე ჩვენ ისე ტელევიზიას ვერ გავაკეთებთ როგორიც სხვა ტელევიზიები არიან ჯესეთი ფული არა გვაქვს ამდენი რომ რაღაც მეგა შოუები ვაკეთოთ და მეორეც ერთი რაღაცა განსხვავებულობაში პოულობთ თითქოს ჩვენს განსხვავებულობა TV11-ს მართალოგის რა განვიხილავთ როგორც ტელევიზიისა და რაღაცა ინტერნეტ რაღაცა ონლაინ იმდრო ძალიან კარგი შედეგები გვაქვს რაღაცა სამთვეში ავიღეთ 7 მილიონი ნახვა ჩვენს YouTube ჩანელზე და მოკლედ იმ დინამიკას გვინდა აუწყოთ ფეხი რომელიც არის რომ რაღაცა ტელევიზორის ყურება თითქოს თავის თავად რაღაცა ბევრ უფრო ბევრ ვიდეოს ინტერნეტში უყურებთ ვიდრე ტელევიზორში თანამედროვე დროში ტელევიზია არის არათუ მომგებიანი ბიზნესი, არამედ ყველაზე მომგებიანი ბიზნესი, იმიტომ რომ რო დაფიქრდე ჩვენი პროდუქტი რა არის? ჩვენი პროდუქტი, რასაც ტელევიზიონში კები ვქმნით, ეს არ არის ხელშესახები. ჩვენ ფაქტიურად ჩვენი პროდუქტი ეს არ არის ტელეგადაცემა, არ შეიძლება ჩაითვალოს პროდუქტად. იმიტომ რომ ტელევიზიის წარმატება განისაზღვრება არაერთი ტელეგადაცემის წარმატებით, არამედ ერთობლიობით ტელეგადაცემებისა შეფუთვისა და ასე შემდეგ. ჩვენი პროდუქტი არის ჰაერი. ჩვენი პროდუქტი არის ჩვენივე უნარი, რომ დავაგროვოთ ბევრი, ესე იგი მიუცეთ წვდომის საშუალება აუდიტორიასთან რეკლამის მსურველ კომპანიებს. ანუ ჰაერს ვყიდით. ჩვენ ფაქტიურად ვყიდით ისე ხელშეუხებელ რაღაცას, როგორიც არის ჰაერი. ვიტყოდი, რომ ღამის შოუ სტუდიაში მუშაობა და NBC-ში მუშაობა არის იგივე. იმიტომ რომ ერთ-ერთი რაღაცა გასაგებია, რომ განსხვავებულია ლოკაცია და რაღაცა კლიენტურა, ეგრე რომ ვთქვათ, და აუდიტორია და ყველაფერი ეს განსხვავებულია, მაგრამ შიდა მენეჯმენტით, შიდა რაღაცა მოტივაციური სქემებით, რაღაცა თანამშრომლებთან ურთიერთობის ფორმებით, ფასეულობებით და ასე შემდეგ, მე ვიტყოდი, რომ ღამის შოუ სტუდია დაახლოებით იგივე შეიძლება იყოს, რაც NBC.